ამოჯობა, ეს არის side-scroller-ის თამაში, საწყობისი გაუკეთილი ნომერი 5. ამ ვიდეო გაუკეთილში ვიცადოთ პერსონაჟის შემოტრიალება, როდესაც მარცხნივ მოძრაობს, რადგან მარჯვნივ იყურება, და ამასთან ერთად სირბილის ანიმაციის ჩართვაც, როდესაც მოძრაობას იწყებს. პირველი რიგში გვჭირდება, რომ პერსონაჟის შემოტრიალება დავარეგულიროთ. ამისთვის შექმნათ ახალი არსებული მეთოდი, რომელიც არის fixed update. ჩამოთ fixed update-ის ტაბი, რომელიც შექმნის ავტომატურად ამ მეთოდს. Да, ჩვენი მოძრაობის კოდი გადავიტანოთ აქ. Да, რატომ? Fixed update-ი update-ის მსგავსია, მაგრამ update-ის განსხვავებით fixed update-ი პირველი ეშვება, სანამ update-ი ეშვება. Ანუ გვრჩევნია ეგ. Ეხლა დაგვჭირდება ბულიონი, რომელიც განსაზღვროს, რომ ხარის იყურება ჩვენ პერსონაჟი. იყურება მარჯვნივ. Да, старт я угнешно, но персонажи, როდესაც თამაში ვიწყებთ, იყურება მარჯვნივ. Радგან ჩვენი sprite-ი ავტომატურად მასე არის შექმნილი, რომ მარჯვნივ იყურებოდეს. Ახლა გვჭირდება if statement-ი, fixed update-ში. If move input მეტია 0-ზე. Амаудроулат ორი end символу არ იყურება მარჯვნივ პერსონაჟი. Უნდა გამოვიძახოთ flip მეთოდი. Რა თქმა უნდა, ამას შევქმნით ცოტა ხანში. Შემდეგ დავწეროთ else if. Move input-ი თუ ნაკლებია 0-ზე. Да, мог дроулат. И уреба маржули. И давай тхал нога музыкат флип функции. Ту персонажи марцхни музыропс, да маржули уреба он еще матриалот. Да ту марцхни музыропс, да маржули уреба, а сегон еще матриалот. Эхла шекнут флип методы. А дули гзе царсе у сами шегуле маржули нагила гидава чире тамас. Quick actions and refactoring. Да generate method. Да, автоматура чекнешь, чем метод. Ак чё уцарот? Facing right. Утрис. Facing right. Захели снешни. Рад сам нешни, что ро рамды жирет сама скаму визахепт. Ту эс true икнема фалсат гада агитепс, да ту фалс икнема трут гада агитепс. Эхо кучир дебаро спрайт ишем материалот. Амистуиз гаму гады геба вектор сами. Ромэль сам ганзумилова ши аги косрага цепс. Маграм организовывали объектепсы с тобой хмарами. Да, вот вектор 3. The scale, да, вот сахали. Удрис. Transform. Дат local scale. Шендек чем чуешь дебо? Горизонталури аксиси. Ан горизонталури координаты. The scale. The scale. Цертили икси. Камера улыбули, утрис, минус сердце. Я еще ему триал дес. Если пикчиру еще видишь, у нас тау царот, трансформ. Тот локал скейл. Утрис. И скейл. Ром чуэн есть трансформ локал скейл, когда иксес this scale is here булэват. Ану камера улыбулес минус сердце. Салу чертва. Маржуни мудропт. Эхо марцхни родесац мудропт, реальный персонаж. Эхо обжирдево мудропсис анимация чертот. Гадовит аниматорши. Ай я миссар зейсев. Да greater than she 0 смагер чагу чау царот 0 интели 0 эрти. Эс ру гауа гетот. Ак рогу схедавт холод гуакс greater and less than. Да, сирбилис анимация холод им шем тхоши чайртеба, ту мети арис, чуэни гиребулева 0-зе. Да чуэн аку акс, горизонтал мозраобаши, негативури да позитивури рицхуэби, ту маржуни мозраобс позитивурия, ту марцхни мозраобс негативурия. Ами дом эс рамена ира, ту на гарда укнат позитивурат, ромлсац куи абсолютури рицхуэ. Пиролик шаткован аниматору вина дау пиксиртру аниматор зе улапарокопт, чам увидет. Да, авирчуэн аниматор. Да, вот конца хэл. Майя.
აქ უთხრათ რა ზელაპარაკოთ. My anim. Udris get component. Და animator. რადგან ჩვენი სკრიპტი არის მიმაგრებული პერსონაჟის, პერსონაჟის animators აირჩევს. Თუ შევალთ ჩვენ Unity-ში და გადავალთ player-ზე, მას აქვს რადგან animation აქვს მიმაგრებული animator-ის კომპონენტიც. Და ახლა ვლაპარაკობთ მაგ animator კომპონენტზე. Ახლა მოკლედ რამენაირად გვჭირდება ჩვენს animators უთხრათ, რომ მომენტი იგივეა რაც ჩვენი ჰორიზონტალური მოძრაობა, მაგრამ პოზიტიურ რიცხვებში. Და ის იმას ნიშნავს, რომ პერსონაჟი თუ მარჯვნივ მოძრაობს, ერთით იზრდება, ანუ მეტია 0.0-ზე, და თუ მარცხნივ მოძრაობს, მაგას გადავაკეთებთ პოზიტიურში მაინც, მიუხედავად იმისა, რომ -1-ია, გარდავქმნით +1-ად. Და ორივე შემთხვევაში მარცხნივ მოძრაობს თუ მარჯვნივ, ეს იქნება სწორი და ჩაირთვება run animation. ჩამოვიდეთ fixed update-ში და ჩვენი if statement-ის დაბლა. Ან თუნდაც float move input-ის დაბლა. დავიწყოთ my anim dot set float. Და ფიქრობ რომ წერთ. აქ ჭირდება ჩვენი პარამეტრის სახელი. ჩვენი პარამეტრის სახელია moment. Და სახელი დავარქოთ ახაც იგივენაირად. Და შემდეგ ღირებულება მეუთითოთ ჩვენი ჰორიზონტალ მოძრაობის იგივე move input-ის, მაგრამ პირდაპირ მეუთითოთ რა თქმა უნდა -1-ში გადავა, ამიტომ გვჭირდება გამოვიძახოთ unit-ის შემდეგი მეთოდი, რომელსაც ჰქვია mathf. დავწეროთ mathf წერტილი abs absolute, ანუ აბსოლუტური რიცხვი. და ჩავწერთ ჩვენ ცვლადს. Mathf absolute ნიშნავს, რომ ნებისმიერ რიცხვი, რაც არ უნდა გქონდეს, ეს იქნება მინუს და პლუსი, გარდაქმნის აბსოლუტურ რიცხვად, რაც აღნიშნავს მხოლოდ დადებით რიცხვებს. ამის შემდეგ, როდესაც გამოვიძახებთ mathf move inputs და მარცხნივ მოძრაობთ, მიუხედავად იმისა, რომ ორიგინალი math input-ი -1-ია, mathf's move input-ი იქნება 1. და პოზიტიური დარჩება პოზიტიური, ანუ მარჯვნივ მოძრაობს, ისევ 1 იქნება. ანუ ორივე შემთხვევაში ამ კოდის გამოყენებით ჩვენი პარამეტრი იქნება სწორი, ანუ მომენტის დროს ეს ჩვენი ღირებულება, მომენტის ღირებულება იქნება 0.01 მეტი. და ეხლა წესით თუ ჩავრთავთ პერსონაჟის მოძრაობისას უნდა ჩაერთოს run animation. აუცილებლად შეინახეთ კოდი, ამოუკეცოთ და ჩავრთოთ თამაში. პერსონაჟი თუ მარჯვნივ მოძრაობს, დაიწყება სირბილი. და ფუნქცია როგორც რომ გაიქციოს სირბილი ახლა. ეგეც გავასწოროთ. და ახლა უკან რანდან ისევ idle-ზე რო გადავიდეს, მაგაზე გადავიდეთ, მაგ ისარზე და იგივე პარამეტრი ავირჩიოთ მომენტი და აქ უნდა ავირჩიოთ less than 0.01. თუ 0.01 ჩამოცდება მოძრაობა ჩვენი, ანუ არ ვაჭერს არც მარჯვენა არც მარცხენა ღილაკს, მაგ შემთხვევაში გადავა ისევ run animation idle-ზე. ჩავხდოთ. და ახლა თუ დავიწყებ სირბილს, დავუშვებ ხელს, პერსონაჟიც გაჩერდება. და მაშინვე ჩერდება, როგორც კი ხელს აუშვებთ, რადგან არ გვაქვს მონიშნული ჩვენ ისარში has exit time. ეს რომ მოვნიშნოთ, animation შეეცდება რომ სრულად დამთავრდეს და მერე გადავიდეს. მაგალითად განახებთ, ეხლა თუ პერსონაჟი წავა, მიუხედავთ იმისა რომ ეხლა აუშვებთ, სანამ ბოლომდე არ დამთავრდება animation, იქამდე სირბილს აგრძელებს. ამიტომ ეს უნდა გავუშვათ ხოლმე. მაგის გამო ეხლა როგორც კი უშვებ ღილაკს, ეგრევე ჩერდება animation და გადადის მეორე animation-ზე. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მოშეხვედრამდე.